ახალი სამზე ბრუნდება პირდაპირ ეთერში თეთრი წყაროს მუნიციპალიტეტის სოფელ მარაბდის მოსახლეობის ნაწილმა ეკონომიკის სამინისტროსგან სასოფლო სამეურნეო მიწის ნაკვეთების შესყიდვის ხელშეკრულება ვერ მიიღო. ადგილობრივები ამ ფაქტს მათ პოლიტიკურ აქტივობას უკავშირებენ. მარაბდელები ამბობენ, რომ ეგრეთ წოდებულ შავ სიაში ქართული ოცნების რაიონული ოფისის გახსნაზე დასწრების გამო მოხდნენ. სოფლის რწმუნებულებმა კი მეცხრე არხთან საუბარში განაცხადა, რომ პრობლემა ტექნიკური ხარვეზითაა გამოწვეული და ხელშეკრულებას ყველა ოჯახი მიიღებს. პირველ რიგში აი ეს გზები, საშენელი გზები გვაქვს, გაზი არა გვაქვს, წყალი არა გვაქვს. სკოლა კი ნახეთ როგორ მდგომარეობაშია და ბოძები. აი რაც სოფელს ჭირდება, ჩვენ არაფერი არ გავგაჩინებთ. ამ რიცხვიანება არ გაუკეთებიათ, უკვე მე რამდენი წელიწადია არც მახსოვს კარგად. საერთოდ სოსჩიკით ვიხდით გადასახადებს და თან ვამატებ, ზედმეც ვინც დახარჯავ ჩემს სოსჩიკში, რაც წერია, იმას კი არ ჭირდებიან და თან ვამატებთ კიდევ იმას. არ მინახია საერთოდ არავინ. არავინ არ გინახია, გპირდებიან და არაფერს გიკეთებენ.